რომელია ეს თარიფი ფორმა ფაქტიურად თუ ფაქტობრივად? ფაქტობრივად. ტაქსი თუ ტაქსიში? ტაქსიში. მაინტერესებს ასევე თქვენ ეს ნიშნავს სიტყვა პლაგიატი. პლაგიატი ნიშნავს ადამიანს, რომელიც ხვის ნაწარმოებებს ან თუნდაც პოეზიის ნაწარმოებებს იპარავს. თუიცი ეს ნიშნავს ხაბაზი ან ხარაზი? მეწარე. და ხაბაზი? ხაბაზი ყურის ხოვალი. ხაბაზი გვარი არ არის. არის წაის. აუ ხაბაზი ვარი. რაღაც ცხობელი არა რა, ტურის ცხობელი, ხო. და ხარაზი? ხარაზი? ხარაზი არის. ფაქტიურად თუ ფაქტობრივად? ფაქტიურად. ფაქტი. და ტაქსი თუ ტაქსიში? ტაქსიში. და გაყიდვაშია თუ იყიდება? იყიდება. სპორტული მაღაზია თუ სასპორტო მაღაზია? სპორტული მაღაზია. და რას ნიშნავს ხაბაზი? ხაბაზი პურის ცხობელს. ხარაზი? ხარაზი არის. ვიღაცას რომ მოპარავ თავის ნამუშევარს, ისე რომ თანხმობა არ აქვს. საერთოდ თავს თვითონ. კლინჯი. დე, და რას ნიშნავს ხაბაზი? პურის ცხობელი თორმე შეიძლება. მაინტერესებს, რომელია სწორი ფორმა, ფაქტობრივად თუ ფაქტიურად? ფაქტიურად. რა? სპორტული მაღაზია თუ სასპორტო მაღაზია? სპორტული. უკანონო კოპირებას ხუსი ნამუშევრის. ტაქსი თუ ტაქსიში? ტაქსში. გაყიდვაშია თუ იყიდება? იყიდება. სპორტული თუ სასპორტო? სპორტული, სავარაუდოდ. ფაქტიურად თუ ფაქტობრივად? ფაქტობრივად. რას ნიშნავს ხაბაზი? ქართული სიტყვა არის, რომ რაღაც ხელოსანი ერთგვარი, მაგრამ ან თმის შეჭრა არ ვიცი, დალაქია ეგ სავარაუდოდ. არ მახსოვს. და რას ნიშნავს კლინჯი? ჰალსტოს. ფაქტიურად. სპორტული მაღაზია თუ სასპორტო მაღაზია? სპორტული. რას ნიშნავს ხაბაზი? არც. ხარაზი? ხარაზი არც ეგ არის. და რას ნიშნავს ვიცი პლაგიატი? არა. ტაქსში. ფაქტიურად თუ ფაქტობრივად? ფაქტობრივად, რა თქმა უნდა. რას ნიშნავს კლინჯი? კლინჯი. არა. უბრალოდ ვიცი დაახლოებით. ასე მაინტერესებს ვინ დაწერა დედაინა? იაკობ გოგებაშვილმა. მაგრამ ფაქტიურად თუ ფაქტობრივად? უკაცრავად ქართულად არ ვიცით კარგადში. ტაქსიში. ფაქტიურად თუ ფაქტობრივად? ფაქტობრივად. და რას ნიშნავს სიტყვა პლაგიატი? ის ადამიანი, ვინც სხვის ასს იპარავს. პლაგიატი ნიშნავს, როდესაც სხვას ბაძავ მაქსიმალურად. ფაქტიურად. სპორტული თუ სასპორტო? უკაცრავად მეჩქარა. ეს არ ვარ და არც მაინტერესებს. ტაქსიში. ფაქტიურად თუ ფაქტობრივად? ფაქტობრივად. პლაგიატი, აუ ვიცანდი. ტაქსში. მოპარო სხვა სხვისი ის. ტაქსში. ფაქტიურად. გაყიდვაშია თუ იყიდება? გაყიდვაში. სპორტული თუ სასპორტო? სპორტული, არ ვიცი. ქართული არ ვიცი საერთოდ. რუსეთიდან ვარ.